საღამშედობისა პირველი არხის ეთერშია საჯარო პოლიტიკა, მე ეკა მიშველაძე ვარ. მთავარი პროკურორის გადაწყვეტილება ვლადიმერ ბედუკაძის პასუხისმგებლობისგან სრულად გათავისუფლების შესახებ ყვავჩება განხილვის მთავარ თემად და არა მარტო პოლიტიკურ წრეებში. პრეზიდენტი დღეს უკვე კატეგორიულად ითხოვს, რომ მთავრობამ არჩილ კბილაშვილის გადაყენების დოკუმენტი წარუდგინოს. მთავარი პროკურორის გადაწყვეტილების გადახედვა მოითხოვა პრემიერ-მინისტრმა. კბილაშვილის პასუხისმგებლობის საკითხს სვამს საპარლამენტო ოპოზიცია, წამებაში ეჭვმიტანილ მკითხთან საპროცესო შეთანხმებას არც მარტო გუნჩი მიიჩნევენ მიზანშეწონილად. ამ მოსაზრებას იზიარეს უფლებადამცველი ორგანიზაციების უმრავლესობაც, თუმცა ასევე აღიარებენ, რომ მთავარმა პროკურორს კანონი არ დაურღვევია. როგორ ებძვის და როგორ უნდა ებძოდეს სახელმწიფო წამებისა და არაადამიანური მოპყრობის ფაქტებს, რა ტენდენციებზე მიანიშნებს ვლადიმერ ბედუკაძის მიმართ გამოტანილი გადაწყვეტილება, ვინ აგო უკვე პასუხი არაადამიანური მოპყრობის ფაქტების გამო და კიდევ ვისი პასუხისმგებლობა უნდა დადგეს სამომავლოდ? როგორია პოლიტიკოსების პოზიცია და რა რეკომენდაციები აქვს არასამთავრობო სექტორს? ამ თემაზე ვიმსჯელებს დღეს საჯარო პოლიტიკის სტუმრებთან და აუდიტორიასთან ერთად. მე კი წარმოგიდგენთ საჯარო პოლიტიკის დღევანდელ სტუმრებს. მოგესალმებით. ქუთაისიდან ჩვენ შეკითხვებს გასემენ საპარლამენტო პასუხს გასემენ საპარლამენტო უმცირესობის წევრი აკაკი მინაშვილი და საპარლამენტო უმრავლესობის წევრი თამარ კორძაია. სტუდიაში ასევე ჩვენი სტუმრები არიან: თამარ გაბისონია, კონსტიტუციის 52 მუხლის გამგეობის თავმჯდომარე; გიორგი მშვენიერაძე, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივა; ეკა ფოფხაძე, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი. ასევე დღეს ჩვენი აუდიტორიის წევრები არიან: ნინო ანდრიაშვილი, ადამიანის უფლებათა ცენტრი; დიმიტრი ხაჩიძე, კონსტიტუციის 52 მუხლი; ცირა ჭანტურია, ციხის საერთაშორისო რეფორმის რეგიონალური დირექტორი; ბაქარ ჯიქია, ციხის საერთაშორისო რეფორმა; ლელა ცისკარიშვილი, წამების მსხვერპლთა ფსიქოსოციალური და სამედიცინო რეაბილიტაციის ცენტრის GCRT, ასევე ირაკლი ღლონტი, საზოგადოებრივი ინიციატივის განვითარების ცენტრი. ასევე, რა თქმა უნდა, დღეს ჩვენთან წარმოდგენილი არიან აუდიტორიის სხვა წევრები, მათ შორის სტუდენტები და არასამთავრობო ორგანიზაციის წევრებიც. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თითოეულ თქვენგანს გადაცემაში მონაწილეობისთვის და პირველ რიგში საუბარს დავიწყებ მე ქუთაისთან, ანუ პარლამენტის წევრებთან და პირველი, ვისაც მინდა, რომ ამ თემაზე შეკითხვა დაუსვა, ბატონი აკაკი მინაშვილი იქნება. ბატონო აკაკი, მოგესალმებით მე კიდევ ერთხელ. და პირდაპირ შეკითხვას დავსვამთ. უმცირესობა არჩილ კბილაშვილს პარლამენტში იბარებს. რატომ? რა კითხვები დაგრჩათ თქვენ მთავარ პროკურორთან? მე მგონი ეს კითხვები არა მარტო უმცირესობას, მთელ საზოგადოებას აქვს. როგორ მოხდა ის, რომ თითქოს ქართული ოცნება, რომელიც მოვიდა დემოკრატიის დროშით, წამების წინააღმდეგ ბრძოლის დროშით, მოხდა ისე, რომ მთავარ მწამებელს, მთავარ მწამებლებს იწყალებს და მას ათავისუფლებს პასუხისმგებლობისაგან. ძალიან ნათელია, ხო, გუშინ გიორგი ლომიამაც, მათ შორის ბატონმა ბედუკაძემ ისაუბრეს, რომ ეს ხო ძალიან გრძელვადიანი ოპერაცია, რომელიც დაიგეგმა ჯერ კიდე წინახევრის წინ, ოპერაცია იმ მიზნით, რომ ადამიანის ტრაგედიის უბედურების გამოყენებით, მათ შორის ძალიან სერიოზული დანაშაულების გამოყენებით, კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფი მოსულიყო ხელისუფლებაში. ამის ძალიან ბევრი ფაქტორი არსებობს და მათ შორის ის ადამიანების წრე, რომელიც ჩადიოდა, იკრიბებოდა ბრუსელში, ხო, ძალიან ბევრი ადამიანი, მათ შორის ბატონი ხომერიკი, მათ შორის ქალბატონი ინაშვილი, მათ შორის უმრავლესობის რამოდენიმე წარმომადგენელი, რომელიც ოქტომბერში თურმე ბრუსელში იმყოფებოდა ძალიან საეჭო მიზნებით. ეს იყო ოპერაცია იმასთან დაკავშირებით, რომ დადგმული კადრებით, მე გულისხმობ იმას, რომ ბატონმა ბედუკაძემაც აღიარა, ხომ, რომ ის კადრები, რომელიც მან გადაიღო, თითქოს იყო მის მიერ შექმნილი, მის მიერ პროვოცირებული, სპეციალურად ამისთვის გადაღებული და ეს ამ კადრების გამოქვეყნება მოხდა რატომღაც 10 დღითადე არჩევნებამდე. ბატონო აკაკი, აი თქვენ ეხლაც განაცხადეთ და სხვათა შორის გუშინაც აღნიშნეთ ის, რომ ეს კადრები დადგმულია. აი რის საფუძველზე აცხადებთ ამას? გამოძიების შედეგები გაძლევთ აი ამის თქმის საშუალებას და საფუძველს? პირველ რიგში ძალიან საეჭოა, ძალიან კარგი კითხვა და ამისთვის ძალიან საეჭო, რომ ამდენი ხანი ამ მიმართულებით გამოძიება არ დასრულებულა, მათ შორის კადრებთან მიმართებაში, წესთან, ამ ხელისუფლებას უნდა გაეგრძელებინა, თუმცა პირიქით მოხდა, ხო, ადამიანი გაანთავისუფლეს პასუხისმგებლობისგან. გარდა ამისა იყო ჩატარებული ექსპერტიზა, მათ შორის საერთაშორისო ექსპერტიზა, ლიტველი ექსპერტის მიერ ჩატარებული, ამაზე იყო საუბარი რამოდენიმე თვის წინ. ამ და თავად ლადო ბედუკამაძემაც გუშინ თქვენივე ეთერში, ანუ თქვენივე არქის ეთერში განაცხადა, რომ ფაქტობრივად ეს კადრები არის დადგმული
იმ კუთხით, რომ ეს არ იყო ნამდვილად, ასე ვთქვათ, მის მიერ პროვოცირებული იყო, იმისათვის, რომ მე ეს კადრები გამოიყენებინა. Მე არ გულისხმობ ფაქტს მეორე ცნობილ კადრებს, რომელიც კარანტინის დაშლას ფაქტებს აღწერდა, მე გულისხმობ მეორე ტიპის კადრებს და რაც შეეხება ზოგადად პასუხისგებლობას კბილაშვილის, მე მგონი ძალიან ცხადია. ხო, როდესაც წამებისათვის ადამიანს ათავისუფლებს პასუხისგებლობისაგან, თან რისთვის? ის აცხადებს, რომ თითქოს მან ითანამშრომლა გამოძიებასთან, რაღაც მნიშვნელოვანი ინფორმაცია მიეწოდა გამოძიებას, იმისათვის, რომ სისტემაში ეს დანაშაული აღმოიფხვრეს, ხო? არ და რეალურად ეს იყო აღიარება ბედუკაძის მხრიდან, იმიტომ რომ ბედუკაძემ გამოძიებას მიეწოდა ის დანაშაულები და ის ჩანაწერები, რომელიც აღბეჭდა ამ დანაშაულებს, რომ თვითონ ჩაიდინა. არავითარი სისტემური დანაშაულის ნიშნები ეგ არ იყო, ეს უბრალოდ აღიარება. ბატონო აკაკი, თუმცა მე შეგახსენებ, რომ თავის დროზე პრეზიდენტმა აი ამ კადრების გავრცელების შემდეგ განაცხადა, რომ ეს იყო გარკვეულწილად სისტემის მარცხი. თქვენ როგორ ფიქრობთ დღეს სიხეებში წამებისა და არაადამიანური მოპყრობის ფაქტები? ეს იყო სისტემური ხასიათის, თუ ეს იყო რაღაც ლოკალური პრობლემა? აქაც უნდა გავმიჯნოთ, მე მგონი, აქ არის კარანტინის კადრები, რომელიც როგორც ჩანს იყო ძალიან ხშირი საჯარასულების სისტემაში და იყო მეორე კადრები, რომელიც ეგრეთ წოდებული გაუპატიურების კადრები, რომელიც ბედუკაძემ გამოაჟღავნა. ცოტა შორს ბატონი გიორგი ლომია, რომელმაც ეს კადრები მიიღო ერთ-ერთ წინ, გუშინ აღიარა, რომ ტაბულასთან ინტერვიუში, რომ გაუპატიურების მსგავსი დანაშაულები, რომელიც ბუნებრივია წამება და არადამიანური მოპყრობა, ეს არ იყო სისტემური. თუმცა ამავე დროს მინდა გითხრათ, ნებისმიერი ტიპის დანაშაული, მათ შორის კარანტინის დაშლა არის ძალიან უმძიმესი დანაშაული საჯარასულების სისტემაში და სხვათა შორის მინდა საზოგადოებას შევახსოვნო და ქართულ ოცნებასაც შევახსოვნო, რომ ძალიან მყისიერად სწორედ დაცულ მოძრაობის პირობებში დაიწყო ამ ადამიანების წინააღმდეგ გამოძიება და ძალიან ეფექტურად დაიწყო დევნა ამ ადამიანების წინააღმდეგ და სამწუხაროდ მოხდა არჩევნები ამ კადრების გამოყენებითაც მათ შორის და არჩევნების შედეგად მოვიდა ქართული ოცნება და ქართულმა ოცნებამ სრულად შეცვალა პოლიტიკა და ისეთი მობიერი გახდა, როგორც გახდა და ბედუკაძე ეხა თავისუფლებაზე და სხვა ის ადამიანებიც, ხო, ბასტი და ბუბუს და დანარჩენები საპროცესო გარიგებას შეესწავლა. ეს არის ძალიან ცუდი გზავნილი მომავლისათვის, ხო? ამას ნებისმიერი სამართალდამცავი, ნებისმიერი ადამიანი, თუნდაც ამ სისტემაში მუშაობს, საზოგადოებას ჩათვლის, რომ მას შეიძლება პოლიტიკური ხულების მისაღებად, ან თუ ჩაიდოს ნებისმიერ დანაშაულს, მათ შორის წამება, მათ შორის არაადამიანური მოპყრობა და თუ ვინმე ეს დაჭერდა პოლიტიკისათვის, ის პასუხისგებლობისგან განთავისუფლდება. ამიტომაც არის ეხლა მუდმივად საუბარი სწორედ არაადამიანური მოპყრობაზე და ჩვენ ვიცით აი სამწუხარო ფაქტი მიკაუტოსთან დაკავშირებით. კიდევ ერთ კითხვას დაგისვამთ და შემდეგ ქალბატონ თამარს მინდა მივცეს საშუალება გიპასუხო და მე ვერ თქვენ კვლავ დაგიბრუნდებით. თქვენ ასევე თქვენი ფრაქცია ასევე მთავარი პროკურორის პასუხისგებლობის საკითხის დაყენებასაც ითხოვს. რა არის აი ამ მოთხოვნის არგუმენტი? ბედუკაძის მიმართებაში მიღებული გადაწყვეტილება მხოლოდ? ბუნებრივია, ეს არის ის საკითხი, რომელთან დაკავშირებით ჩვენ ამ ეტაპზე ვითხოვთ ბატონი კბილაშვილის განთავისუფლებას. პირდაპირ პასუხისგებლობა უნდა აიღოს იმ ფაქტზე, რომ კიდე ერთხელ ვიმეორებ, განთავისუფლდა სრულად პასუხისგებლობისგან ადამიანი, რომელიც იყო ერთ-ერთი ავტორი ამ წამების და არაადამიანური მოპყრობის და პოლიტიკური პასუხისგებლობა უნდა აიღოს. ბუნებრივია, ქალბატონმა წულუკიანიც, მე სიმართლე გითხრათ, არ მჯერა, რომ პრემიერ-მინისტრი ამ ფაქტების შესახებ არ იცოდა. ჩვენ ნახეთ გუშინ მაგალითად ბატონი კბილაშვილის განცხადება, რომ ამ ფაქტის შესახებ სრული ინფორმაცია ჰქონდა ბატონ ღარიბაშვილს. ძალიან რთულია იმის დაჯერება, საღიაზრის მქონე ადამიანმა დაიჯეროს ის, რომ თუ კბილაშვილმა ამ ისტორიის შესახებ იცოდა, ანუ ის, რომ ხდებოდა შეწყალება, უბრალოდ განთავისუფლება პასუხისგებლობისგან, ეს ინფორმაცია არ მიეწოდა პრემიერ-მინისტრს. ამიტომ თუ პრემიერ-მინისტრი რამენაერად უნდა ამ სიტუაციიდან გამოვიდეს, მაშინ მან უნდა მოხსნას ბატონი კბილაშვილი და ამაზე თანხმობა ბუნებრივია საქართველოს პრეზიდენტობის განაცხადა და ამაზე საუბარია. კარგით, მოდით მოვისმინოთ უმრავლესობის აზრი ამასთან დაკავშირებით. ქალბატონ თამართან მინდა გადავიდე შეკითხვით. ქალბატონო თამარ, მოგესალმებით მე თქვენ კიდევ ერთხელ. არჩილ კბილაშვილის გადაწყვეტილებას არეთანხმება როგორც საპარლამენტო უმრავლესობაშიც არეთანხმებიან, ისევე როგორც უმცირესობაში. როგორია თქვენი პოზიცია ამასთან დაკავშირებით? წამებაში ბრალდებულ პირებთან დაკავშირებით, მსგავსი გადაწყვეტილება ეს არის მხოლოდ პოლიტიკური ნიშნით მიღებული გადაწყვეტილება თუ სამართლებრივად მიღებული გადაწყვეტილება? ანუ პოლიტიკურად არის ეს მიზანშეუწონელი თქვენი აზრით, მაგრამ სამართლებრივად გამართული, როგორც ეს უკვე აღინიშნა არაერთხელ? მოგესალმებით.
დიახ, ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავუმიჯნოთ ორი საკითხი. ამ საკითხის პოლიტიკურ სამართლებრივი შეფასება ხდება დღეს, მაგრამ რაღაც აღრეულია, როგორც სამართლებრივი, ასე პოლიტიკური ნაწილი. და თუ შეიძლება და დროს მომცეთ, ვეცდები, რომ განმარტო რამა ხედულობაში. სამართლებრივ ნაწილს, რაც შეეხება საერთაშორისო კონვენციებით და მათ შორის წამებსა და სხვა სასტიკე და არაადამიანური მოპყრობის წინააღმდეგ კონვენციის თანახმად, წამება, რა თქმა უნდა, არ შეიძლება გამართლებული იყოს, თუნდაც ეს იყოს ზემდგომის ბრძანებით, თუნდაც ეს იყოს ომიანობის, ანუ შევთანხმდით იმაზე, რომ წამება, ეს წამებისაგან დაცვა, ეს არის აბსოლუტური უფლება ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ვითარებაში და მისი გამართლება არანაირად არ შეიძლება. ეს არის საერთაშორისო სტანდარტი, საერთაშორისო სამართლებრივი სტანდარტი. ეხლა რა მოხდა ჩვენს რეალობაში? ამ შემთხვევაში ბედუკაძემ გაამხილა ხელი მაშინდელი სისტემა საკუთარი თავის ამხილა ამ გადაწყვეტილებით, ასე ვთქვათ, ამ კადრების გასაჯაროებით და მან, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა საჯარო ინტერესში თავისი გადაწყვეტილებით, მიუხედავად იმისა, რომ ის იყო ამ წამების მონაწილე. ერთი სიტყვით, მან საკუთარი თავის ამხილა, ქალბატონო თამარ, ეს მის პასუხისმგებლობას არ აღენებს? მან თავისი თავის ამხილა. აი, დიახ, და ზუსტად აქ მინდა მივიდე ერთი სუთით, ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ სის უფროსის დავალებითაც კი, როდესაც პირი ასრულებს საერთაშორისო სტანდარტით, ის არ თავისუფლდება ამ პასუხისგებლობისაგან, მაგრამ რას ამბობს ახლა ჩვენი კანონმდებლობა საპროცესო შეთანხმების შესახებ? ანუ მთავარ პროკურორს აქვს ექსკლუზიურად უფლება საჯარო ინტერესიდან გამომდინარე, ბრალის სიმძიმიდან გამომდინარე და ასე ვთქვათ, მართლწინააღმდეგ მოქმედების ხარისხიდან გამომდინარე, რომ მიიღოს გადაწყვეტილება, ასე იგი პასუხისგებლობის სრულად განთავისუფლება არ განთავისუფლების თაობაზე. ეხლა მივყვეთ საჯარო ინტერესი, რომ აი ამ წამების შესახებ საზოგადოებას ცოდნა და მე მგონი უდაო სადაო არ არის და ყველას თანხდებით იმაზე, რომ ჩვენ ეს უნდა გცოდნოდა. მაგრამ მეორეა ბრალეულობის ხარისხზე შეიძლება ჩვენ ახლა ვიდაოთ, მაგრამ რას ამბობს ამავე კოდექსი? ამავე კოდექსის თანახმად საუბარია, რომ სჯავრდებულს არ შეიძლება წამების შემთხვევაში გაუფორმდეს, ანუ აბსოლუტურად განთავისუფლდეს პასუხისგებლობისაგან, მაგრამ ბატონი ბედუკაძე არ იყო ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, სჯავრდებული. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია დღეს ძალიან კარგი ამგვარი განმარტებები ჩვენ მოვისმენთ არაერთხელ დიდი ბოდიში, უბრალოდ ამდენი დრო არ არის, რომ აი ამ სამართლებრივ და რაღაც იურიდიულ ნიუანსებზე გავამახვილოთ. ჩემი როგორც უმრავლესობის და თქვენ განაგძეთ. არა, შეიძლება, იმიტომ რომ თუ მე ვარ არაერთი წამი, თუ მე ვარ მოწეული, ჩემი აზრით თუ გაინტერესებთ, ახლა მივდივარ პოლიტიკურ შეფასებაზე. თქვენი აზრი მაინტერესებს. თქვენ გაქვთ თუ არა არჩილ კბილაშვილთან აი ამ ყველაფერზე შეკითხვა? დიახ. გარკვეული კითხვები გაქვთ თუ არა მასთან? მე მაქვს შეკითხვა ბრალეულობის ნაწილში, რატო გადაწყვიტა, რომ ეს არ იყო იმ ხარისხის ბრალი, რომ ანუ ეს რამდენად ბრალეულობის ხარისხში, რა თქმა უნდა, მაქვს შეკითხვა, იმიტომ რომ კონვენცია ამბობს, რომ უფროსის დავალებითის შემთხვევაშიც კი წამება არ არის. თუმცა ჩვენი კანონმდებლობა აძლევდა მას ამ გადაწყვეტილების მიღებას. ეს არის დისკუსიის თემა. ეხლა უკვე ამ ნაწილში სამართლებრივი ხარვეზი შევთანხმდით, რომ არ აქვს პროკურორს ეს მისი დისკრეციის ფარგლებში მიღებული გადაწყვეტილება, მაგრამ ეხლა პოლიტიკურად რა გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ ჩვენ? რა არის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი? ჩვენ ამ გადაწყვეტილებით, როდესაც ამ ტიპის შეფასებებს ვახდენთ, რა გვინდა მივიღოთ? ის, რომ ოდესმე საქართველოში თუ მოხდა კიდე წამების შემთხვევა ციხეში, საერთოდ არ უნდა ყავდეს ადამიანი, რომელიც ამ ამბავს გამოიტანს და ასეთი არაშემწყნარებელი უნდა ვიყოთ ამ ქმედების მიმართ, თუ ის, რომ საერთოდ არ დაუშვათ წამება? ანუ აქ ორი კეთი, ანუ ორი ღირებულება გვიდგას სასწორზე და უნდა მივიღოთ ძალიან გონივრული გადაწყვეტილება, ერთის მხრივ, რომ არ იყოს წახალისებული წამება და მეორეს მხრივ ის, რომ საერთოდ წაუხალისებელი არ დარჩეს ხელისუფლების მხილება დანაშაულის არსებობის შემთხვევაში და ადამიანმა იმის შიშით, რომ საერთოდ არაფერი არ ეპატიება, არასოდეს არამხილოს დამნაშავე. ეს ორი ღირებულება გვაქვს სასწორზე. მე ვფიქრობ, რომ კარგია ეს დისკუსია, რომ დაიწყოთ და ამის გამოსავალი არის ის, რომ საკანონმდებლო ხარვეზები შეიძლება აღმოუფხვრათ და დაიწყოთ მუშაობა საპროცესო გარიგების დროს, რაღაც გარკვეული წვრილმანი ხარვეზების, რაც გვაქვს ისხა სამართლის პროცესში, ამის გამოსწორებაზე. კარგი, ქალბატონ თამარ, თქვენ აღნიშნეთ, რომ გაქვთ უკვე გარკვეული კითხვები არც ერთ კბილაშვილთან. მე მაინტერესებს, მაშინ როდესაც ოპოზიცია, საპარლამენტო ოპოზიცია საუბრობს იმაზე,
ამბობდა, რომ არჩილ კბილაშვილი უნდა მივიდეს პარლამენტში და მათ შეკითხვებს გასცეს პასუხი, რას ფიქრობს ამასთან დაკავშირებით უმრავლესობა და ასევე თქვენი აზრი მაინტერესებს იმასთან დაკავშირებითაც, მისი პასუხისმგებლობის საკითხზეც არის საუბარი. როგორ გონიათ, მიუხედავად იმისა, რომ იუსტიციის მინისტრი დღეს პრეზიდენტის პასუხად ამბობს, რომ მთავარი პროკურორის პასუხისმგებლობის საკითხზე საერთოდ არ შეიძლება იყოს საუბარი, საპარლამენტო უმრავლესობა რამდენად გამორიცხავს ამას? მე გეტყვით, რომ შეკითხვები რო აქვს უმრავლესობას მთავარი პროკურორთან, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ცალსახად მისი პასუხისმგებლობის საკითხი დგას. მე ისევ მინდა დაუბრუნდე იმ საკითხს, რომ მან მიიღო თავისი დისკრეციული უფლებამოსილების ფარგლებში გადაწყვეტილება. ეხლა ჩვენ გვაქვს შეკითხვა, როდესაც მისი ბრალეულობის ხარისხს განსაზღვრავდა, რამდენად გაითვალისწინა საერთაშორისო კონვენცია და ის მუხლი, რომელიც უფროსის ბრძანების შემთხვევაშიც კი არათავისუფლებს პირს ამ პასუხისმგებლობისაგან. ეს არის მე ძირითადი შეკითხვა როგორც დეპუტატის და ეს არ ნიშნავს იმას, რომ მის იმ თავითვე პროკურორის თანამდებობრივი პასუხისმგებლობის საკითხი დგას. აქ მთავარია, რომ დასმულ შეკითხვებზე გაიცეს პასუხი. და საერთოდ მნიშვნელოვანია ის, რომ ყველა სომს დღეს ამ შეკითხვებს, ყველა შეგვილი ამ შეკითხვის დასმა და არც უმრავლესობას ერიდება მისი გუნდის წევრის მიმართ ესეთი მწვავე შეკითხების დასმა, რაც არ არსებობდა ჩვენს უახლეს წარსულში. კარგი, დიდი მადლობა. მოდით ბატონ აკაკის დავუბრუნდები კიდევ და კვლავ თქვენთან რამდენიმე შეკითხვა შემდეგ მექნება. ბატონო აკაკი, ბედუკაძე და ციხის სკანდალურ კადრებთან დაკავშირებული რამდენიმე პირი აცხადებს, რომ მათ ჰქონდათ დავალება პატიმრების წამების. გამორიცხავთ თქვენ აი ამგვარ ფაქტებს? პირველ რიგში მე მინდა მადლობა გადავუხადო ქალბატონ თამარს, რომ ეხლა მაინც უმრავლესობა და იგიც საჯაროდ საუბრობს იმაზე, რომ ბატონმა კბილაშვილმა არასდროს ნაბიჯი გადადგა, თუმცა ეს მოხდა მხოლოდ მას შემდეგ, რაც პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ თურმე მან არ იცოდა ამის შესახებ და მოუწოდა კბილაშვილს, რომ გადახედოს თავის გადაწყვეტილებას. მანამ სანამ პრემიერი დააფიქსირა თავის პოზიციას და მთელი ამბავი ხდებოდა, ხო ჩვენ ყველა ფორუმზე და ყველგან ამ საკითხს ვაყენებით, რატომღაც უმრავლესობას ხმა არ ამოუღია და ერთი კრიტიკული შენიშვნა არ გაუკეთება იმ ფაქტზე, რომ წამებელი, მთავარი წამებელი იქნა გამოშვებული. რაც შეეხება ახალისებას, ხო, რაც შეეხება თქვენ შეკითხავს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბუნებრივია, რომ ნებისმიერ ამ თემაზე უნდა იყოს გამოძიება, დეტალური გამოძიება, ნებისმიერ დასწრებით დამნაშავე უნდა იყოს დასჯილი კანონის მთელი სიმკაცრით. ფოტოჩერჟი ისი გაკეთებას ნაციონალური მოძრაობა დაიწყო, შემდეგ რაც ეს კადრები გამოქვეყნდა. მაგრამ როდესაც ჩვენ საუბრობთ ბედუკაძემ სისტემა ამხილა, რეალურად ბედუკაძეს სისტემასთან შეხება, უბრალოდ მან ამხილა მხოლოდ საკუთარი თავი. ყველა ის დანაშაული და ის კადრები, რომელიც არის ნაჩვენები საზოგადოებისთვის და იყო ნაჩვენები საზოგადოებისთვის, არის მხოლოდ მის თანამონაწილეობით მოხდა, მისი ორგანიზებით მოხდა, მისი ხელშეწყობით მოხდა და ეს არისო მთელი სისტემის, ასე ვთქვათ, ნიშანთვისება. აი ეს ჯერ გამოძიებას არ დაუდგენია ყოველ შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, რომ ბედუკაძე ძალიან ბევრი ჩვენება აქვს მიცემული, ესენი ამბობენ, რომ კიდე დაახლოებით 200-მდე მოწმეულობის ჩვენება აქვს მიცემული, თუმცა არავის არ აქვს ჯერ დამტკიცებული სისხლის სამართლის საქმე, რომელიც ითხვის, რომ სწორედ ესეთი ტიპის ფაქტები ხდებოდა საჯარო, აი ესეთი ტიპის, რაც ბედუკაძის კადრებშია, ხდებოდა საჯარო აღსრულების სისტემაში. და როცა ახალისებაზე საუბრობ, სწორედ ესეთი მოქმედება გათავისუფლებო პასუხისმგებლობისგან, თვალის დახუჭვა ეს ტიპის დანაშაულზე საკუთარი პოლიტიკური ამბიციების მიღწევის და საკუთარი პოლიტიკური ქულების დაწერის გამო ახალისებს ეს დანაშაულს. და ჩვენ გვახსოვს კორტავას ფაქტი, რომელიც ასევე მოხდა საჯარო აღსრულების სისტემაში რამოდენიმე თვის წინ, სხვათა შორის, და ჯერჯერობით არავითარი კონკრეტული შედეგი ამ გამოძიებასთან დაკავშირებით არ არსებობს. როგორც ხდება ტრადიციულად, დაველოდოთ გამოძიების შედეგებს და ბოლო კითხვა ბატონო აკაკი, რა? დიახ, როცა თქვენი ფრაქცია საუბრობს იმაზე, რომ უნდა დადგეს მთავარი პროკურორის და ამავე დროს იუსტიციის მინისტრის პასუხისმგებლობის საკითხი, უმრავლესობა თქვენ გპასუხობთ, რომ თქვენს ნაციონალურმა მოძრაობას ყოფილმა მართველმა გუნდმა უნდა აიღოს საკუთარი პასუხისმგებლობა ყველაფერ იმაზე, რაც ხდებოდაო. თქვენი აზრი როგორია აი ამასთან დაკავშირებით? რა სახის პასუხისმგებლობა უნდა დაეკისროს თქვენ გუნდს და რა მოქმედ ხელისუფლებას? მე მგონი ცოტა არასერიოზული განცხადება პარტიის, პოლიტიკური პარტიის მხრიდან, მათ შორის ხელისუფლებაში ყოფის პოლიტიკური პარტიის მხრიდან ზოგად პასუხისმგებლობაზე საუბარი. ჯერ ერთი ნაციონალური მოძრაობა პასუხი აგო მას, როდესაც წააგო 1 ოქტომბრის არჩევნებში, თუ ვინმე არის კონკრეტული ადამიანი დამნაშავე რაღაცაში, ეს ნუ გამოიძენ და ის ადამიანმა, იმ ადამიანმა პასუხი უნდა აგოს, თუმცა არავითარი ასეთი მტკიცებულებით გამყარებული საქმეები არ არსებობს ჯერჯერობით და ჩვენ ხედავთ რა აბსურდის თეატრს გამს საქართველოს პროკურატურა, იუსტიციის სამინისტრო ამ საქმეებთან მიმართებაში და არავითარი კონკრეტული ჩვენებები მტკიცებულებით
დაკავებულებები უბრალოდ არ არსებობს და რაც შეეხება ზოგადად კიდე ერთხელ ვიმეორებ. ეს იყო ის პოლიტიკური ოპერაცია, რომელიც ქართულმა უცხებამ ჩაატარა, დიდი ალბათობით ქართულმა უცხებამ ჩაატარა, ან გამოიყენა ის, რაც გააკეთა ბედუკაძემ. ხო, თალბატონმა ირმაინაშვილმა რამოდენიმე თვის წინ განაცხადა, რომ ბატონ ბედუკაძე ძალიან ბევრი ფული აქვს ამ საქმეში აღებული, დიდი თანხა აქვს აღებული, მათ შორის გიორგი ლომიამ განაცხადა, რომ ძალიან დიდი რესურსი დაიხარჯა ამ ოპერაციის ჩატარებაში. მე მგონი ყველაფერი არის ცხადი, ხო? მე ამას ემატება ასევე რაფალიანცის მკვლელობის საკითხი, რომელიც არჩევნების წინადღეს იყო სხვათა შორის, რომელიც მყისიერად დაბრალდა ნაციონალურ მოძრაობას და გარკვეული ზემოქმედება იქონია ამ ურჩევლზე, ბუნებრივია, მაგრამ მიუხედავად ამისა, მას მე 8-9-თვეა გასული და არავითარი კონკრეტული შედეგი ამ გამოძიებასთან მიმართებაში არ არსებობს, ხო? აქედან გამომდინარე, ძალიან ბევრი ეჭვება და კითხვა იბადება. სამწუხაროდ უმრავლესობა ამ კითხვებს არ სვავს, თვალს ხუჭავს და პრემიერის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ მან ამის შესახებ არიცოდა, ცუდია თუ მართლა არიცოდა მთავარი მოვლენების შესახებ, მეორეს თუ კიდე უფრო ცუდია თუ იცოდა და ამას ხელს უწყობდა. კარგი, დიდი მადლობა ბატონო აკაკი და ქალბატონ თამართან კიდევ ერთი შეკითხვა მექნება. ქალბატონო თამარ, თქვენი ოპონენტები იმპირების დასჯასაც ითხოვენ, ვინც ერთი წლის განმავლობაში იცოდა აი ამ ფაქტების შესახებ, მაგრამ ეს ფაქტები არ გაასაჯაროა და მხოლოდ ერთი წლის შემდეგ განასაჯაროა. აკაკი მინაშვილმა ისიც აღნიშნა, რომ ადამიანების წამებაზე კონკრეტულმა პირებმა გარკვეული დივიდენდებიც მიიღესო. როგორ ფიქრობთ, აი ამ მიმართულებითაც უნდა იმუშაოს გამოძიებამ და დაისაჯონ ის პირები, ვინც იცოდა, მაგრამ არ გაასაჯაროა თავის დროზე ეს ფაქტები? ისიც რა არის, თუ ადამიანმა იცოდა დანაშაულის შესახებ და ამის შესახებ არ განაცხადა სათანადო ორგანოებში, რა თქმა უნდა, პასუხი უნდა აგოს, მაგრამ აქ კონტექსტია გასათვალისწინებელ. რამდენად თითოეული მათგანი შეძლებდა საკუთარ თავის დაცვას იმ რეჟიმის ფარგლებში, რომელშიც ეს ხდებოდა. და სწორედ მაშინ მოხდა გასაჯაროება, როდესაც მათ უკვე მეტნაკლებად ჰქონდათ საკუთარი თავის დაცვის იმედი. ამიტომაც ეს ყველაფერი არის შესწავლის თემა და არ შეიძლება ეს ერთ ცალსახად და ერთ მნიშვნელოდ ადამიანები გავადანაშაულოთ ყოველგვარი არგუმენტების და დასაბუთების გარეშე. ნებისმიერ ნიშნები, სადაც არის დანაშაული, ამას ჭირდება მოკვლევა და დასაბუთება. და თუნდაც რაღაც საჯარო განცხადებების საფუძველზე მტკიცებულების გამყარების გარეშე ადამიანების დამნაშავებად მოხსენება და მათი აპრიორი პასუხისგებლობის მოთხოვნა, მე ვთვლი, რომ არასწორია. ცოტა მეტი არგუმენტებია საჯარო იმისათვის, რომ კონკრეტულ პირების პასუხისგებლობის შესახებ მიუთითოთ, მით უფრო როდესაც სისხლის სამართლებრივ პასუხისგებლობაზე არის საუბარი. ამიტომ ვთვლი, რომ ეს ყველაფერი საჭიროებს შესწავლას და ცოტა მეტი დასაბუთებულობას, როცა კონკრეტული ადამიანების პასუხისგებლობას ვითხოვთ საჯაროდ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო თამარ, იმისათვის რომ დრო გამონახეთ და მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. დიდი მადლობა ბატონ აკაკისაც და მე უკვე ჩემს სტუდიის სტუმრებთან გადავალ შეკითხვებით. მოდით განვაგრძოთ რა თქმა უნდა ეს თემა. თქვენი აზრი როგორია? პროკურორის ეს გადაწყვეტილება იყო თუ არა სამართლებრივი, თუ რაღაც უფრო პოლიტიკურ ნიშანს ატარებდა? მოდით დავიწყოთ თქვენგან. მოგესალმებით, მესალმებით ტელემაყურებელს და დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩემი მოწვევისთვის. მე რა თქმა უნდა სამართლებრივ ჭრილში განვიხილავ ამ საკითხს, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, რომელიც იცავს ადამიანის უფლებებს. უპირველეს ყოვლისა, აქ ითქვა და კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ წამება ეს არის აკრძალული, როგორც ეროვნული კანონმდებლობით, ასევე საერთაშორისო კონვენციებითა და შეთანხმებებით. ეს აკრძალვა ატარებს აბსოლუტურ ხასიათს. ეს იმას ნიშნავს, რომ წამება აკრძალულია საომარი მდგომარეობის დროსაც კი, იმაში, როცა ციცოცხლის უფლების შეზღუდვა არის დასაშვები, მათ შორის იგივე უკიდურესი აუცილებლობის და აუცილებელი მოგერების დროს. ანუ წამება, ეს არის აკრძალული ყველა შემთხვევაში. შესაბამისად, წამების ჩამდენი პირი უნდა მიეცეს პასუხისგებაში. ახლა რაც შეეხება დანაშაულის ფორმალურ ნიშნებს და იმას, რამდენად სწორად მოიქცა საქართველოს პროკურატურა, როდესაც მიმართა სასამართლოს შუამდგომლობით, რომ საჯარისაგან გათავისუფლებული ყო ადამიანი, რომელსაც წამებაში ედებოდა ბრალი. და სასამართლოს გადაწყვეტილება საპროცესო შეთანხმების დამტკიცების შესახებ იმ ადამიანის მიმართ, რომელსაც საჯარო სახით განესაზღვრა იგივე ედებოდა წამებაში. რა თქმა უნდა, სისხლის სამართლის საპროცესო კანონმდებლობა არეგულირებს ამ ურთიერთობას და კრძალავს საპროცესო შეთანხმების დადებას და საჯაროსგან სრულად გათავისუფლებას იმ პიროვნების, რომელსაც წამებაში ედება ბრალი. აქ საუბარია იმაზე, რამდენად იყო მსჯავრდებული თუ ბრალდებული ეს ადამიანი. თუკი პროკურატურა მიმართა ბრალდებულის მიმართ საპროცესო შეთანხმების გაფორმების
თაობაზე სასამართლომ გამოიტანა განაჩენი და შემდგომ ამ განაჩენის შემდგომ გაათავისუფლა, სრულად გაათავისუფლა საჯარისგან. მე შორს ვარ იმას გრისგან, რომ არსებობს დიდი ან პატარა დანაშაული. დანაშაული არის დანაშაული, რომლის გამოც ადამიანმა უნდა აგოს პასუხი, თუმცა არსებობს საჯარის შემამსუბუქებელი ან დამამძიმებელი გარემოებები. ეს შემთხვევა ჩვენი აზრით, როდესაც საქართველოს პროკურატურის მხრიდან და შემდგომ სასამართლოს მხრიდან დარღვეული იყო საპროცესო კანონმდებლობით გათვალისწინებული ნორმები, მაშინ როდესაც საჯარისგან გაათავისუფლა საპროცესო შეთანხმების დამტკიცების გამო ადამიანი, რომელსაც წამების მუხლით ედებოდა ბრალი. კარგი, დიდი მადლობა ბატონ გიორგი. თქვენი აზრით, რა შედეგი შეიძლება მოიტანოს აი ამ პრეცედენტმა წამებაში მხილებულ სხვა ადამიანებთან მიმართებაში? მოგესალმებით, მოგესალმებით ტელემაყურებლებს. მე გარკვეულ დამატებას გავაკეთებდი, ჯერ თუ შეიძლება ქალბატონი თამარის კომენტარზე. სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 218 მუხლი, რომელიც ხშირად მოიხსენიება, მანამდე იყო სხვა ფორმულირება, რომელიც გძალავდა ზოგადად საპროცესო შეთანხმების გაფორმებას ბრალდებულთანაც და მსჯავრდებულთანაც. ზოგადად საპროცესო შეთანხმების საჩელზე არ იყო საუბარი, თუ კი ის ბრალდებული იყო წამების ჩადენაში, წამების მუქარის ჩადენაში ან არ ადამიანურ დამამცირებელ მოპყრობაში. მოგვიანებით შევიდა ამულში ცვლილება, რომლის მიხედვითაც მსჯავრდებულს აღარ უნდა ჯავშილებამ ჯავრდებული სრულად გათავისუფლება საჯელისაგან, თუ ის ჯავრდებული არის შესაბამის მუხლებში, რომელიც ახან ჩამოთვალა. ხა აქ არის ერთ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომელიც დისკუსიის აგნად იქცა. ბუნებრივია, ეს ნორმა იძლევა ორნაირი ინტერპრეტაციის საშუალებას. ჩვენ თუ კი მაგალითად მივეყნობით და ჩავხედავთ სისხლის სამართლის მატერიალურ კოდექს, რომელიც დანაშაულისთვის საჯელს აწესებს კონკრეტულად, იქ საუბარია, რომ საჯელი ენიშნება დამნაშავეს უკვე, ანუ პირს, რომელიც უკვე ჯავრდებულია. შესაბამისად, თუ კი ამ კონტექსტში განვიხილავთ ამ ნორმას, ბუნებრივია, მისი აკრძალვა უნდა შეხებოდა ბედუკაძესაც, იმიტომ რომ სასამართლოს აქტთან ერთად ის ავტომატურად იქცევა მსჯავრდებულად. მაგრამ დავანებოთ საერთოდ სისხლის სამართლის საპროცესო კოდექს ამ შემთხვევაში თავი. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ საქართველოს კონსტიტუციის მე-7 მუხლით ადამიანის უფლებათა საყოველთაო სამართალს, ნორმა პრინციპებს, აქვს უშუალო სამართლის ძალა, რომელიც უშუალოდ მოქმედებს საქართველოში და მას არ ჭირდება აუცილებლად სისხლის სამართლის პროცესში გაწერა. გვაქვს ჩვენ საერთაშორისო აქტი, რომელიც მიღებულია გაეროს ეგიდით წამების არაადამიანური მოპყრობისა და დამამცირებელი მოპყრობის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ და ამ აქტის, ამ კონვენციის მე-4 მუხლი სახელმწიფოებს აკისრებს ვალდებულებას საჯელი დაუწესონ პირებს, რომლებიც ჩაიდენენ მსგავს დანაშაულს. და საუბარი იმაზე, რომ კანონი არ დარღვეულა, კიდეც რომ დაუშვათ ალბათობით, რომ საპროცესო კოდექსში შესაძლებელი იყო გვერდიაევლო ვინმეს და ისე გაეკეთებინა, მათ დარღვეს უფრო მაღალი იერარქიის აქტი, რომელიც არის საქართველოს კანონმდებლობის განუყოფელი ნაწილი და ეს არის საერთაშორისო ხელშეკრულება. დიდი მადლობა და ქალბატონო ეკა. კადრების გამოტანა მოხდა 2011 წლის სექტემბერში, ხოლო გასაჯაროება მოხდა უკვე 1 წლის შემდეგ, როგორც ამას ამბობს მთავარი პროკურორი. რამდენად დამაჯერებელია ის არგუმენტი, რომ ამ კადრების განსაჯაროება 1 წლის შემდეგ მოხდა მხოლოდ იმიტომ, რომ მასში მონაწილე პირების უსაფრთხოება და რაღაც გარკვეული სისტემური დანაშაულების მხილება ყოფილიყო უზრუნველყოფილი? ეს ამ არგუმენტის ლოგიკა მესმის მე და ბუნებრივია, ყველა ვაცნობიერებთ იმას, რომ მაშინვე რომ მომხდარიყო ამ კადრების გასაჯაროება, შესაძლებელია საფრთხეს ქვეშ ყოფილიყვნენ ეს ადამიანები. მაგრამ ჩემი აზრით, თუ ჩვენ ამ ქმედებას ვაფასებთ, ამას მნიშვნელობა ჩემი აზრით არ აქვს იმას, თუ როდის მოხდა ამის გადაცემა და გასაჯაროება. ანუ აქ არის ცალსახა პრინციპი და მე ვეთანხმები ყველაფერში, რაც აღნიშნა გიორგიმ, ის რომ წამება არ ადამიანური მოპყრობა და ამ უხლების მიმართ არ უნდა მოხდეს ესეთი შეღავათების გამოყენება. ასევე უნდა აღვნიშნო, რომ ფორმალურად სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის მიხედვით შესაძლებელია გენერალურ პროკურორს ჰქონდა ეს უფლებამოსილება, მაგრამ საბედნიეროდ საქართველოს კანონმდებლობა არ შემოიფარგლება მხოლოდ საქართველოს კანონებით, არამედ საქართველოს კანონმდებლობის შემადგენელი ნაწილია საერთაშორისო აქტები, საერთაშორისო პრინციპები, საყოველთაოდ აღიარებული პრინციპები და ყველა სახელმწიფო ვალდებულია დაიცვას ეს პრინციპები. შესაბამისად, გენერალურმა პროკურორმა გამოიყენა უსამართლო კანონი, გამოიყენა კანონი, რომელიც ეწინააღმდეგება საერთაშორისო პრინციპებს და არამიზნობრივად გამოიყენა მისი ეს დისკრეციული უფლებამოსილება. მას ეს უსამართლო კანონი არ უნდა გამოეყენებინა და ამ შემთხვევაში არ უნდა გაეთავისუფლებინა პასუხისგებლობისგან ბატონი ბედუკაძე. მე მესმის მისი არგუმენტები და ლოგიკა. მნიშვნელოვანი არის ნამდვილად ის, რომ ადამიანმა გამოიტანა სააშკარაოზე ეს ფაქტები, რითიც გარკვეულწილად მოახდინა ზემოქმედება იმაზე, რომ ეს ფაქტები შეწყდა და ესეც რეალობაა, მაგრამ ეს შესაძლებელი იყო სასამართლოს გაეთვალისწინებინა როგორც სასჯელისაგან შემამსუბუქებელ გარემოებად და უფრო მსუბუქი სასჯელი დაენიშნა იმ მინიმუმისა და მაქსიმუმის ფარგლებში, რაც ზოგადად გათვალისწინებული არის სასჯელის სახე სისხლის სამართლის
კანონმდებლობაში. Ამ კუთხით შეიძლება ეს მომხდარიყო და არა პასუხისმგებლობისგან სრულად განთავისუფლების კუთხით. Ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ ახლა საუბრობთ ბედუკაძის საქმეზე და ყველას ავიწყდება დანარჩენი 16-17 პირის საქმე, რომლებიც ამ კადრების გასაჯაროების შემდეგ იყვნენ დაკავებულები ძველი ხელისუფლების მიერ და ამ ეტაპზე მოხდა მათ მიმართაც ასევე სამართალწარმოების დასრულება. Მათ ყველას გაუფორდა სამწუხაროდ საპროცესო შეთანხმება და მე პირადად არ მესმის საპროცესო შეთანხმების გაფორმების ლოგიკა ან არგუმენტები ამ შემთხვევაში და ძალიან მცირე სასჯელები აქვთ მათ. Ძალიან მცირე სასჯელები, მაშინ როცა მათ ბრალი ედებათ ძალიან მნიშვნელოვან მუხლებში. Ანუ ეს თქვენ აღნიშნეთ და თქვენის კითხვა გიორგის დაუსვით, რა პრეცედენტს ამკვიდრებთ. Მე ფიქრობ, რომ ეს ძალიან ცუდი პრეცედენტია, იმიტომ რომ თუ სახელმწიფოს გაცხადებული აქვს წამების წინააღმდეგ ბრძოლა და სახელმწიფო ამბობს, რომ არავინ არ უნდა დაექვემდებარ ეს წამებას და ეფექტური გამოძიება არის აუცილებელი, ეფექტური გამოძიებისა და წამების წინააღმდეგ ბრძოლის მაგალითი არც ბედუკაძის შემთხვევა და არც დანარჩენ 15 პირთან დაკავშირებული შემთხვევა ნამდვილად არ არის. გავაგზავნებთ ჩვენ ამაზე საუბარს, ოღონდ ხანმოკლე რეკლამის შემდეგ, აცემაში რეკლამის დროა, რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით ეთერში. საჯარო პოლიტიკა კვლავ პირდაპირ ეთერშია. ჩვენი სტუდიის სტუმრებთან ერთად საუბრობ წამებისა და არაადამიანური მოპყრობის ფაქტებზე საქართველოს ძალოვან სტრუქტურებში. შეცვლა თუ არა რეალურად პენიტენციალურ სისტემაში არაადამიანური და ღირსები შემლახველი მოპყრობა, რჩება თუ არა პრობლემა წინასწარი დაკავების იზოლატორში და ზოგადად როგორ ზომებს უნდა მიმართოს სახელმწიფომ თუ სამოქალაქო საზოგადოებამ ქვეყნის თითოეული მოქალაქის უფლების დასაცავა და წამების ფაქტების აღმოსაფხვრელად. Სწორედ აი ამ თემებზე საუბრობ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრებთან და მე უკვე მინდა ჩვენს აუდიტორიასთან გადავიდე, ოღონდ ქალბატონ ცირასთან მექნება პირველი შეკითხვა და თუ შეიძლება ბატონო გიორგი გადაეცით მიკროფონი, მაგრამ ვიდრე შეკითხვას დავსავ, პატარა ინტერაქტივი მინდა სტუდიაში ჩავატარო. თუ შეიძლება ხელი აწიეთ იმათ, ვინც თვლით, რომ მთავარმა პროკურორმა ბედუკაძესთან მიმართებაში სამართლებრივად სწორი გადაწყვეტილება მიიღო. ეხლა აწიეთ ხელი იმათ, ვინც თვლის, რომ არ იყო ეს გადაწყვეტილება სწორი. Აშკარა უმრავლესობა. ეს ისე ინფორმაციისთვის მაინტერესებდა, ეხლა კი ქალბატონი ცირა. ბედუკაძის საკითხთან დაკავშირებით განმარტებისას მთავარმა პროკურორმა ხაზი გაუსვა იმას, რომ ციხეებში წამების ამსახველი ვიდეო მასალების გავრცელების შემდეგ სასჯელახსრულების სისტემაში გარკვეულწილად წამების ფაქტები აღმოიფხრა. სახალხო დამცველი კი აცხადებს, რომ მდგომარეობა გაუმჯობესდა. Რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ, როგორია რეალურად დღეს სურათი? სასჯელახსრულების დაწესებულებებს გულისხმობ ოღონდ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, მინდა გითხრათ, რომ პირველ რიგში ჩვენ სამწუხაროდ არ ვფლობთ ესე პირველ წყაროს და ინფორმაციას იმის შესახებ, თუ ირღვევა თუ არა უფლებები და განსაკუთრებით აქვს თუ არა წამებას ადგილი, იმიტომ რომ ამ დღის მდგომარეობით არ ხორციელდება საზოგადოებრივი მონიტორინგი. თუმცა ჩვენ ახლო მომავალში ვაპირებთ, რომ ვისარგებლოთ შემთხვევით და დავიწყოთ განვახორციელოთ ამ ეს შესაძლებლობა, ანუ ჩავატაროთ მონიტორინგი გარკვეულ დაწესებულებებში. თუმცა ცალსახად შემიძლია გითხრათ, რომ რა თქმა უნდა მდგომარეობა არ არის ისეთი სავალალო და კატასტროფული, როგორც ეს თუნდაც ერთი წლის წინ იყო, როდესაც ფაქტობრივად მასობრივად და სისტემატურად ხდებოდა პატიმართა მიმართ წამება და ეს ნამდვილად არ გამოიხატებოდა მხოლოდ გაუპატიურებაში, როგორც ბატონი აკაკი აღნიშნავდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სხვა მეთოდი იყო გამოყენებული სამწუხაროდ და შეიძლება ითქვას, რომ თითქმის ყველა დაწესებულებაში ადგილი ჰქონდა პატიმართა მიმართ თუ წამებას არა, ყოველ შემთხვევაში არ ადამიანურ მოპყრობას. და ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, მდგომარეობა გაცილებით, ნუ, გაუმჯობესებულია და ჩვენ არ ვიცით ყოველ შემთხვევაში ისეთ ფაქტების შესახებ, რომელიც მეტყველებს იმაზე, რომ პატიმრების მიმართ ხორციელდება წამება და არადამიანური მოპყრობა. დიდი მადლობა ქალბატონ ნინოს გადაეცით თუ შეიძლება მიკროფონი. ქალბატონ ნინო, რამდენად შემცირდა არადამიანური მოპყრობის ფაქტები წინასწარი დაკავების იზოლატორში? ახალი ხელისუფლების პირობებშიც იყო რამდენიმე ფაქტი და მუქარის ზეწოლის, თუნდაც მე შემიძლია ბოლო დროინდელი ფაქტები ჩამოთვალო. ეს ეხება იგივე მიქაუტაძის საქმეს, იგივე ქობულეთში მომხდარ საქმეს, იგივე ზესტაფონში
მომხდარ საქმეს, ასევე საუბარი არის კირვალიძის სოფლის მეურნეობის სამინისტროს მაღალჩინოსნებთან დაკავშირებით ბრალდებული პირი, რომელიც ამბობს, რომ ზეწოლის შედეგად მისცა მან კირვალიძის წინააღმდეგ ჩვენება. აი სწორედ ეს მაინტერესებს, როგორ გონიათ, არსებობს თუ არა ეს პრობლემა წინასწარი დაკავების იზოლატორში და როგორ უნდა აღმოიფხვრას აი ეს, თუ ეს არსებობს, რა თქმა უნდა. მადლობთ, მოგესალმებით. რა თქმა უნდა, არ დავეთანხმები, რამაც გაიჟღერა, ანუ არატარებდა სისტემურ ხასიათს წინა ხელისუფლების პირობებში წამების ფაქტებთან მიმართებაშიო. რა თქმა უნდა, ჩვენ ორგანიზაციას ჰქონდა ძალიან ბევრი ფაქტი წამების ფაქტები, რომელიც ხდებოდა პენიტენციალურ სისტემაში, ასევე დროების დაკავების იზოლატორებში. დღეს მიდააღნიშნე, რომ რა თქმა უნდა, შემცირებულია ფაქტები, თუმცა ვერ ვიტყვი, რომ მიმართავენ ფიზიკურ ხასიათის წამებებს, არის აქ მორალური, ფიზიკური, ფსიქოლოგიური ზეწოლა, რასაც ასევე, რა თქმა უნდა, მივყევართ წამებამდე, ევროკონვენცია და ევროსასამართლო თავის გადაწყვეტილებებში არაერთხელ მიუთითებს, რომ ეს გათანაბრებულია წამებასთან. ასევე მიდააღნიშნო, არა მხოლოდ დროებითი იზოლატორებში, ასევე ჩვეულებრივ საჯელახსრობით დაწესებულებებში დღემდე არის პრობლემა ჯანდაცვის, რაც ასევე ევროსასამართლოს არაერთ გადაწყვეტილებაში გათანაბრებულია წამებასთან. შესაძლებელია პირს არ უსწორდებოდნენ ფიზიკურად, არ უსწორდებოდნენ ფსიქიკურად, თუნდა ფსიქოლოგიურად, თუმცა საუბარია იმ ტანჯვაზე, რომელიც მას ადგება იმ ტკივილით, რომელსაც ის განიცდის ჯანმრთელობის პრობლემების გამო. და სწორედ აღნიშნული პრობლემა დღემდე დგას, რა თქმა უნდა, პენიტენციალურ სისტემებში. დიდი მადლობა. ბატონ ირაკლისთან მექნება ეხლა. დიდი მადლობა, მიესალმები საზოგადოებრივი მაუწყებლის მაყურებლებს, თქვენ გესალმები და მე და პატივისცემად დაუდასურო სამივე სტუმარს, მოგზანებულებს. აბსოლუტურად ვეთანხმები თქვენ მოსაზრებებს და მეტის მე მინდა გამარტო. თუ მთავარი პროკურორის თქვა გამოსავალი წერტილი იყო სისხლსამართლის საპროცესო კოდექსის 218 მუხლი და შესაბამისად იგი ამით მოქმედებდა, ამის საფუძველზე მიმართა მან მოსამართლეს შრომგულობით, რომ სრულად გათავისუფლებული იყო პატივისცემული ბედუკაძე, რა თქმა უნდა მიუღებლად მიმაჩნია. რა თქმა უნდა მიუღებლად მიმაჩნია, თუ თქვა მან ლავირევიზი თავს არიდებდა და თუნდაც დისკრეციული უფლებამოსილების ფარგლებში მოქმედებდა იგი. და რა თქმა უნდა, ბატონი გიორგი, თქვენ მიერ მოყვანილ სამართლებრივ აქტებს ვიზიარებ. მე ძალიან გაკვირვებული დავჩი ქალბატონი თამარის გამოსვლის, მე ვიცი რომ ადვოკატია, საკმაოდ წარმატებულად დახორციელებდა ევროპრეზიდენციაში საქმიანობას და მიკვირს, რას გულისხმობდა, რატო საუბრობს თქვა საერთაშორისო აქტები, როცა ეროვნული კანონმდებლობა ძალიან კარგად დაზუსტებს, რომ წამებელი და თქვა საზოგადოების წინაშე თქვა და ადამიანი, არადამიანი მომყრობელი უნდა იყოს დასჯილი. ეს ჩემთვის გაუგებერია და პლუს გარდა მაგის ცოტა პოლიტიკური კუთხით მინდა შევხედო, მან ბრძანა რომ მინაშვილთან დებატების დროს ბრძანა რომ პრევენციულ ხასიათს ატარებდა ეს ერთგვარად მთავარი პროკურორის ქმედება. ანუ რა უნდა ვიგულისხმოთ საზოგადოებამ? კიდევ ველოდებით ბედუკაძისნაირებს ციხეებში? კიდევ ველოდებით რომ აღმოჩნდება ესეთი ადამიანები, რომლებიც მსგავსი არადამიანური მოპყრობებით ვთქვათ პატიმრებს აწამებენ და გაუპატიურებენ? თუ ამაზე პოლიტიკურ პასუხისმგებლობას ვერ იღებს ხელისუფლება, ბატონო, ხო მაშინ ცოტა გაუგებარია ჩვენთვის, რას გულისხმობს უმრავლესობის წარმომადგენელი. ალბათ დამეთანხმები თქვენს, ხო? რას ნიშნავს ეს? მოდით მოვისმინოთ ხობის აზრით. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონ ლელას გადავაწოდოთ, თუ შეიძლება მიკროფონი. ქალბატონ ლელა, რამდენად აუცილებლად მიგაჩნიათ თქვენ აი მუდმივი მოქმედი მონიტორინგის დაწესება საჯელახსრულების სისტემაში და როგორ ფიქრობთ, მსგავსი ქმედება აღმოფხვრის თუ არა ისეთ ფაქტებს, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ და თუნდაც იგივე წინასწარი დაკავების იზოლატორებში? პრევენცია იქნება თუ არა ეს? დიდი მადლობა მოწვევისათვის. სანამ თქვენ კითხვაზე გავცემთ პასუხს, ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია, რომ მუდმივ მოქმედი მონიტორინგის კომისიები აღდგეს და საზოგადოებრივი მონიტორინგი აღდგეს საშელახშვლების დაწესებულებებს, რადგანაც მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ, სახალხო დამცველთან არსებული ეროვნული პრევენციის მექანიზმი ეფექტური მექანიზმია იმისათვის, რომ მოხდეს საშელახშვლების და ნებისმიერ დახურული ტიპის დაწესებულებაში მონიტორინგი, აღმოჩნდა, რომ ეს არ იყო საკმარისი იმისათვის, რომ დაგვენახა რეალურად თუ რა მასშტაბებთან გვაქვს საქმე წამების, ხო, საჩელახშვლების სისტემაში. და ძალიან სამწუხარო, წლების მანძილზე არასამთავრობო სექტორის მოთხოვნა, რომ აი ამ ეგრეთ წოდებული NPM-ის გარდა ყოფილიყო ალტერნატიული მონიტორინგის მექანიზმი, მუდმივად უგულებელყოფილიყო ხელისუფლების მიერ. მაგრამ მინდა ამ ბევრ იურისტი ერთადერთი ფსიქოლოგი ვზივა, როგორც ხვდები, და მინდა რომ ძალიან ბევრ რამეს ვისმენ და
თავი ფოკუსი რა არის ხო აი ამ წამებაზე ვსაუბრობთ ეს არის ადამიანი და რომ წარმოვიდგინოთ აი უშუალოდ ადამიანი ხო რაც ქნობს ადამიანს მას აწამებენ ხო ეს არის უკიდე განოშიში უკიდურესი უსუსურობა აი ამაზე მეტი უბედურება არ არსებობს და ჩვენ საზოგადოება ამაზე ვსაუბრობთ როგორც ძალიან ჭკვიანურად ვსაუბრობთ ძალიან ბევრ კონვენციას მოვიხმართ და სამართლებრივ შეფასებებს ვაკეთებთ მაგრამ ვფიქრობთ კი რეალურად იმ ადამიანებზე ვინც ეს განიცადეს მე ხანდახან აი სამწუხაროდ ისეთი განცდა მაქვს რომ დღევანდელი ხელისუფლება გარკვეულწილად ვერ დავაბრალებ, მაგრამ აი გახარებულიც კი არის და წინა ხელისუფლება მას აკეთებდა და აბრალებენ მათ, რომ აი თქვენ ეს ანუ რაღაცა წყალგამყოფებით არა თქვენ ცუდები ყავით, ჩვენ კარგები ვართ, მაგრამ კი რა გააკეთა დღევანდელმა ხელისუფლებამ იმისათვის, რომ რამე ტიპის, თქვა, დახმარება გაეწია იმ ადამიანებისათვის და ეს ასეულობით ადამიანი, არა, ეს არის ათასობით ადამიანი, ვინც აი უკიდურესი უბედურება გამოიწვია, უკიდურესი ტკივილით, ერთს ვიტყვი უბრალოდ. ჩვენი სახელმწიფოს ვალდებულება, ჩვენი სახელმწიფო არის მიერთებული წამების საწინააღმდეგო კონვენციას, გაეროს კონვენციას არის მიერთებული. ამ კონვენციის მეოთხე მუხლის თანახმად. სახელმწიფო და დღესდღეობით ჩვენი სახელმწიფო აღიარებს, რომ ქვეყანაში ხდებოდა წამება. შესაბამისად, ამ კონვენციის მეოთხე მუხლი ავალდებულებს ყველა წევრ სახელმწიფოს, ვინც მიერთებული ამ კონვენციას, რომ სახელმწიფომ უზრუნველყოს ფინანსური კომპენსაცია, მორალური კომპენსაცია, სამედიცინო რეაბილიტაციის ხარჯები გაწიოს და ფსიქოლოგიური რეაბილიტაციის ხარჯები წამების ხერხებს. ეს არ ხდება. ყველას უნდა რომ დღევანდელ ხელისუფლებას მე რა შეიძლება პრობლემა. დიდი მადლობა, ქალბატონ ლელა, მოდით ცოტა დრო გშება უბრალოდ და მინდა რომ რაღაც მაქსიმალურად ყველას მივცე საშუალება რომ აზრი გამოხატოს. ბატონ დიმიტრის თუ შეიძლება ბატონ ირაკლი მიეცით მიკროფონი. ეს პრევენციის ეროვნული მექანიზმის გაფართოება და მასში მეტი ექსპერტის ჩართვა. თქვენი აზრით, რამდენად ეფექტიანი იქნება და ეფექტური იქნება აი ამ ხელი? მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. ეფექტური რა თქმა უნდა იქნება და იქნება ძალიან ეფექტური. მე გაგახსენებთ განვლილ პერიოდს, ზუსტად ესეთი მექანიზმის არარსებობამ, კანონის დონეზე გაუქმებამ, ჯერ კიდევ წინა ხელისუფლების დროს მიგუყანა ზუსტად იმ კადრებამდე, რაც გავრცელდა 900 წლის სექტემბერში და იმ სიტუაციამდე, რაც ხდებოდა ციხეებში. გარე, ვთქვათ, საზოგადოებრივი კონტროლი სამოქალაქო საზოგადოების ფაქტიურად არ არსებობდა, სახალხო დამცველს ჰქონდა მხოლოდ ნებისმიერ დროს შესვლის უფლება და რამდენიმე პიროვნება იყო მხოლოდ და მხოლოდ, რომელსაც მიუხედავად ძალიან დიდი სურვილისა ფიზიკურად შეუძლებელი იყო განეხორციელებინა ეს მთელი საქართველოს მასშტაბით. რა შეეხება, მე ორი სიტყვით მინდა შევეხო კიდე თვითონ ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებულ პერიპეტიებს. საპროცესო შეთანხმება რამდენად სამართლიანი იყო, არ იყო, ეს ძალიან შურს წაგუყანს. თუმცა არის ერთი მნიშვნელოვანი გარემოება, რომ ორგანიზებულ დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლისთვის ეს მექანიზმი გამოიყენება ძალიან ბევრ ქვეყანაში კარგად. შეიძლება დღეს არ ველოდებით და არა, რა თქმა უნდა, არავის სურვილი არ აქვს, რომ მომავალში ესეთი რაღაცა შეიძლება განმეორდეს ან განმეორდება, მაგრამ ნულს გამოვრიცხავთ, რომ თეორიულად ჩვენს ქვეყანაში ორგანიზებული დანაშაული არ იქნება და ამოიფხრო აღარ იქნება. ამის წინააღმდეგ საბრძოლოდ შეიძლება ამ მექანიზმის გამოყენება და სადავოა, სამართლიანია, სწორია. ასილარით რო დაეჯარებინათ მაგალითად ბედუკაძე, კანონდარღვევა არ იქნებოდა აბსოლუტურად. მაგრამ რამდენად მე იქნებოდა ცინიზმი და უშუალოდ სასჯელი. 10 წელი რომ მიეცვათ, ეგეც ის იქნებოდა. დიდი მადლობა. მე დაგიბრუნდებით აუცილებლად თქვენ კიდევ, მე მგონი დაგვრჩება ჩვენ ამისთვის დრო. მინდა ახლა ისევ გადავიდე ჩვენი სტუდიის, ასე ვთქვათ, მთავარ სტუმრებთან, ბატონ გიორგი. ერთ-ერთი ბოლო და გახმაურებული ფაქტი ეს არის მამუკა მიქაუტაძის გარდაცვალების ამბავი. რა მოხდა მიქაუტაძესთან დაკავშირებით თქვენი აზრით და რამდენად სცემს პასუხს მისი გარდაცვალების შემდეგ გაჩენილ შეკითხვებს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გაკეთებული განმარტებები? უკეთ ამ ფაქტის შესახებ მე მგონი ქართულმა საზოგადოებამ საკმაო ინფორმაციას ფლობს, ანუ ქრონოლოგიურად აღარ შევეცდები, თავიდან მოუყვე დეტალები რა იყო. მოკლედ ვიტყვი, რომ მამუკა მიქაუტაძე
დააკავეს უკანონოდ, იმიტომ რომ არ არსებობდა მისი დაკავების არც კანონიერი საფუძველი და მეორე არ მომხდარა მისი დაკავების დოკუმენტირება. გადაიყვანეს პოლიციის მთავარ სამმართველოში, შინაგან საქმეთა სამინისტროში, სადაც 4 საათის განმავლობაში ყავდათ და ადვოკატს არ მიცეს უფლება შესულიყო მასთან როგორც მოწმესთან, რომლის დაკითხვასაც აპირებდა შინაგან საქმეთა სამინისტრო. როგორც თავად გარდაცვლილი გარდაცვალებამდე რამოდენიმე საათით ადრე მეგობრებს უყვებოდა, მასე განხორციელდა ფიზიკური და ფსიქიკური იძულება და სწორედ ამ იძულების შედეგად მოაწეინეს ხელი ძირწაქცეულ მდგომარეობაში. ჩვენებაზე, რომელიც ამობეჭდილი იყო გამომძიებლის მიერ. ამის შემდეგ ეს პიროვნება ტოვებს დროებითი შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობას, საუბარია თბილისის სამმართველოზე და სწორედ იმის გამო, რაც მასზე განხორციელდა, იმის გამო, რომ მან მიცა ჩვენება, რომელიც მისნებას არ შეესაბამებოდა და ამ ჩვენების საფუძველზე აცნობიერებდა, რომ შესაძლებელი იყო პასუხისგებაში მიცემულიყო სხვა ადამიანი, სიცოცხლე დაასრულა თვითმკვლელობით. ეხლა რატომ მოყევი ეს ფაქტი, იმიტომ რომ აქ რამოდენიმე რამ იკვეთება. პირველი ეს არის უკანონო დაკავება, როდესაც პოლიციელები ესე ვთქვათ, ვერ არკვევენ, რას ნიშნავს დაკავება და რას ნიშნავს მოწმის დაკითხვა. იმიტომ რომ მოწმის იძულებით მიყვანა შესაძლებელია შინაგან საქმეთა ნებისმიერ დაწესებულებაში მხოლოდ სასამართლო აქტით. მეორე ეს არის არადამიანური მოპყრობა. ჩვენ აქ რაღაც ისე ვართ ქართველი საზოგადოება, მაგრამ შეიძლება ეხან ლელამ სწორად აღნიშნა, რომ თითქოს წამება მივაჩვიეთ ყური რა და თუ ფიზიკურად ვინმე არ გვანახეს, რომ ცემენ, ურტყამენ, ეს სიტყვიერ ზეწოლას აღარ განვიხილავთ, როგორც წამების მასა. ხო ფაქტია, რომ ამ ადამიანმა თავი მოიკლა, იმიტომ რომ დაწერა ის რისი დაწერაც არ უნდოდა. ნებით ხო ადამიანი იმას არ დაწერ ისი დაწერაც არ გინდათ. ხო აქ მე მგონი ბევრი სამტკიცებელიც არაფერია, მაგრამ მინდა შევეხო დღეისათვის მნიშვნელოვან ორ საკითხს, რაც ამ საქმესთან არის დაკავშირებული. პირველი, საქმეს უნდა ეძიებდეს აუცილებლად პროკურატურა. ის გამართება, რომელსაც მოუძებნა მთავარმა პროკურორმა ღირსების საქმეა შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის ამ საქმის გამოძება და ამიტომ უნდა გამოიძიოს მან, არის არასწორი შემდეგი მიზეზების გამო. პირველი, ამ საქმის გამოძება ღირსების საქმეა მთელი საზოგადოებისთვის და არა მარტო შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის. ძანება, რომელიც არეგულირებდა და არეგულირებს ქვემდებარეობის საკითხებს, რომელიც დამტკიცებულია იუსტიციის მინისტრის მიერ, მათ შორის ახალი რედაქცია 7 ივლისს. ადგენს, რომ პოლიციელის მიერ სავარაუდო ჩადენილი დანაშაული საქმე უნდა გამოიძიოს პროკურატურამ. ეს არის აუცილებელი მოთხოვნა და ეხლა არავის გვეპარება, მიგონია ჭირო, ჩაულებრივი მოქალაქე არ შეუვარდებოდა იქ საცემად გარდაცვლილ მამუკამი ქაუტაძეს პოლიციის შენობაში. მეორე საკითხი, რაც არის ესევე ძალიან მნიშვნელოვანი, რომ საქართველოს წინააღმდეგ განხილულ ერთ-ერთ ყველაზე პრინციპულ და მნიშვნელოვან საქმეში ადამიანის უფლებათ ევროპულ სასამართლოში გირგვლიანი და ენუქიძე საქართველოს წინააღმდეგ ევროსასამართლომ სწორედ ის მიიჩნია სამართლიანი სასამართლოს უფლება, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო იძიებდა სავარაუდოს მისი თანამშრომლების მიერ ჩადენილ დანაშაულს და ამით ირღვეოდა მიუკერძოებლობა. ზუსტად ის სიტუაცია გვაქვს აქაც და ეს არის მეორე ძალიან მნიშვნელოვანი არგუმენტი, რატომაც საქმე უნდა გადაეცეს პროკურატურას. და კიდევ ერთი საკითხი, რომელიც დღეს არ შემიძლია აქ არ აღნიშნო. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ სანამ მოწმე იკითხება შინაგან საქმეთა ორგანოებში, მანამდე ყოველთვის არსებობს ალბათობა იმისა, რომ მასზე განხორციელდეს ზეწოლა გამომძიებლის მიერ ან სხვა პოლიციელების მხრიდან და მოწმე ასეთი ჩვენების შედეგად, რომელსაც მისცემ ჩვენებას, ხდება საკუთარი ჩვენების მძევალი. თუ კი ის ამ ჩვენებას შეცვლის სასამართლოზე, როდესაც მიბრძანდება უკვე განმეორებით დასაკითხად, ის შეიძლება დააკავონ ან დააპატიმრონ ჩვენების შეცვლის ან ურთიერთწინააღმდეგო ჩვენების მიცემის გამო. 1 სექტემბერს 2013 წლის ყველა ჩვენგანი სულმოუთქმელად ველოდებოდით საისხლე სამართლის საპროცესო კოდექსის ახალი რედაქციის ამოქმედებას, რომლის თანახმადაც მოწმის დაკითხვა შესაძლებელი ხდებოდა მხოლოდ მოსამართლის წინაშე. ძალიან სამწუხაროა, რომ რამოდენიმე დღის წინ საქართველოს პარლამენტს მიმართა მთავრობა საკანონმდებლო ინიციატივით და მოითხოვენ ცვლილება, რომელიც უნდა ამოქმედებულიყო ახლა გადაიდოს 2014 წლის 1 დეკემბრამდე და ჩავთვალოთ, რომ ეს არის ღია კარის გახსნა სამომავლო ძალადობისთვის შინაგან საქმეთა ორგანოებში პოლიციელების მხრიდან. კარგი, დიდი მადლობა. ქალბატონო ეკა, გარკვეულწილად ჩვენ უკვე ცოტა დრო გრჩება და მე მინდა რომ მაინც რაღაც შეჯამებისკენ წავიდეთ. ქალბატონო ეკა, მაინც როგორი უნდა იყოს პრევენციის მექანიზმი? წამების ზეწოლის, იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ ესეც ზეწოლა, ფიზიკური შეურაცხყოფა თუ არა, ესეც გარკვეულწილად რაღაც დანაშაული არის, რა თქმა უნდა, და ესეც ითვლება წამების ერთ-ერთ ფორმად. როგორი უნდა იყოს პრევენციის მექანიზმები? უნდა შეიცვალოს საკანონმდებლო ბაზა, რაზეც თუნდაც საუბრობდა ბატონი გიორგი. უნდა აქტიური იყოს უფრო საზოგადოების მონიტორინგი. თუ რაღაც სისტემური რეფორმა უნდა გატარდეს სხვადასხვა უწყებაში, იგივე თუნდაც შინაგან საქმეთა სამინისტროში, ძალოვან სტრუქტურებში.
დიახ, სანამ ამ კითხვას უპასუხებ, არ შემიძლია ასევე ერთ-ერთი საქმე არ მოვიყვანო. მიქაუტოთ საქმეზე უკვე იყო საუბარი და მე არ გავაგრძელებ, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა და საბედნიეროდ ესეთი ტრაგიკული შედეგი არ აგვაქვს ამ საქმეში. ეს არის სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაკავშირებული საქმე. თქვენი ციფრები ამასთან დაკავშირებით ჩვენ დიახ პრესკონფერენციაც ჰქონდა, სადაც ადამიანი, რომელიც იყო დაბარებული დაკითხვაზე, აღნიშნავს ძალიან ცხადად და ცალსახატყოება, თუ როგორ განხორციელდა მასზე ზეწოლა, იმისათვის რომ მას ჩვენება. დიახ, ანუ ეს და ეს არ არის გამონაკლისი საქმე ჩვენ ამ ბოლო პერიოდში, ვისმენთ ბევრ შემთხვევას, როდესაც მოწმის სახით დაბარებულ პირებზე ხორციელდება ზეწოლა. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ეს ტენდენცია, ეს არ არის ახალი ტენდენცია, ბუნებრივია. დიახ, ამიტომ რა გადაგვიგრძელდეს, მოდით პრევენციის მექანიზმებზე უბრალოდ ეს საქმე ძალიან მნიშვნელოვანია და არ შემეძლო არ აღმენიშნა ეს საქმეც. რაც შეეხება პრევენციის კუთხით რეკომენდაციებს, ჩვენ ორგანიზაციას აქვს ამ კუთხით რეკომენდაციები, რომელიც ჩვენ წინა ხელისუფლებასაც მივაწოდეთ და სამწუხაროდ მათ მიერ არ იქნა ეს გაზიარებული. ამ ხელისუფლების პირობებშიც განვაცხადეთ ეს რეკომენდაციები, მაგრამ ჯერჯერობით ვერ ვხედავთ, რომ ხელისუფლება იზიარებს მათ. ეს ერთ-ერთი რეკომენდაცია ჩვენი არის ციხეებში ალტერნატიული მონიტორინგის მექანიზმის შექმნა, ანუ ციხეებში და დახურული ტიპის დაწესებულებებში. ვინაიდან ციხე დახურული ტიპის დაწესებულება არის უფრო მაღალი ალბათობა და უფრო მაღალი რისკის ქვეშ, რო იქ პირები დაეკომდება რომ წამებას, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ MPM-ის გარდა არსებობდეს საზოგადოებრივი მონიტორინგის მექანიზმი. ვინაიდან MPM-ი სისტემურ პრობლემებზე მუშაობს და არა ინდივიდუალურ საქმეებზე, მაშინ როცა სხვა სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები იმუშავებენ ინდივიდუალურ საქმეებზე. ამიტომ ეს არის მნიშვნელოვანი. და მეორე, წამების საქმეების ეფექტური გამოძიების კუთხითაც მნიშვნელოვანი ღონისძიებებია ჩასატარებელი და საკანონმდებლო ცვლილებები განსახორციელებელი. დღეს კანონმდებლობა მინიმუმ იმას არითვალისწინებს, რომ თუ პატიმარი დაეკონდება რა წამებას, რომ უნდა მოხდეს მისი გადაყვანა სხვა დაწესებულებაში. მინიმუმ ამას არითვალისწინებს საქართველოს კანონმდებლობა, ანუ პატიმარი შეიძლება დარჩეს იმავე დაწესებულებაში, სადაც დაეკონდება. ამ კუთხით, წამების გამოძიების კუთხით არის ძალიან კომპლექსური საკანონმდებლო ცვლილებები განსახორციელებელი, დაზარალებული სტატუსის მინიჭების კუთხით და ექსპერტიზის ჩატარების კუთხით ჩვენ გვაქვს კონკრეტული რეკომენდაციები, რაც წარდგენილი გვაქვს ხელისუფლების. დიდი მადლობა. ხალ ბატონო, თამარ, თქვენი აზრით. რა თქმა უნდა, გავიზიარებ, რაც არის ნათქვამი და დავამატებ. ჩვენ დიახ, დავამატებ იმ ფაქტს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რაც მოხდა არდაშჩეს დაუსჯელი, ის რომ კონსტიტუციის 52 მუხლი 114 პატიმრის უფლებას წარმოადგენს და მიმართავს პროკურატურას, რომ იქნეს გამოძიებული მათ მიმართ წამებისა და არადამენური მოპყრობის ფაქტები, ჩვენ უკვე ველოდებით ძალიან დიდი ხანია კონკრეტულ შედეგებს. სამწუხაროდ იმ დაცვის ქვეშ ყოფ პირების, ჩვენ დაცვის ქვეშ ყოფ პირების მიმართ ამდენად დანაშაული უნდა იყოს გახსნილი და შესაბამისად ჩვენ სტატისტიკური მონაცემი, თუ რამდენი ადამიანი და როგორ დაისაჯა კონკრეტული ადამიანების მიმართ, ეს უნდა იყოს ცნობილი. გარდა ამისა, კონსტიტუციის 52 მუხლს აქვს რამდენიმე საქმე წამების ფაქტზე გაგზავნილი ადამიანის უფლებათა და თავისუფლებათა დაცვის ევროპულ სასამართლოში. გიორგი მახსენა, გირგვლიანისა და ენუქიძის საქმე და საქართველომ უნდა ისწავლოს უკვე ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებების დანერგვა და იმპლემენტაცია, რომ არ მოხდეს განმეორებით საქმეების გაგზავნა, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვენი მიზანი. ჩვენი მიზანია ეროვნულ დონეზე მივაღწიოთ შედეგს იმისთვის, რომ ჩვენ არ მოგვიწიოს ევროპული სასამართლოსთვის მიმართვა. ძალიან დიდი მადლობა და კვლავ ვუბრუნდები აუდიტორიას, არის ამ სურვილები და მე დამრჩა კიდეც ადამიანები, ვისაც ალბათ სურს აზრის გამოთქვა, თუ შეიძლება თქვენ. მოგესალმებით, საზოგადოება ინიციატივების გაერთიანების ცენტრი, გიორგი ჭილაშვილი. მოკლედ მინდა გავაკეთო ჩემი განცხადება, ანუ მე ვარ მართმადებელი ადამიანი და მოვიყვან მამა სერგის პატერიკის წინადადებებს, თუ რა აქ ნათქვამი წამებაზე. ამ ადამიანებისთვის სიკვდილი უფრო ადვილია ვიდრე წამება და ღირსების აყრა. ამ ადამიანების ადგილზე რომ წარმოვიდგინოთ თავი, პირობას გაძლევთ, რომ ჩვენ უარეს მდგომარეობაში ჩავარდებით, უნდა დაიგმოს ის ბრძანებები, რომლებიც იქნა გაცემული და ის, ვინც ამ ბრძანებებს იწონებდა. საბოლოო ჯამში ეს ადამიანები დაივანებენ იქ, სადაც თვითონ იქნებიან მსხვერპლი თავისი ქმედებების ჩადენილის, რაც აქ ჩაიდინეს ამ ცხოვრებაში. მე მინდა მოკლედ გითხრათ, იურისტებმა ძალიან კარგად განმარტეთ ყველაფერი, მაგრამ დამთავრებულია ყველაფერი იქ. ამ ადამიანებმა ძალიან დიდი პასუხისგებლობა აიღეს თავის წინაშე და ღმერთის წინაშე და ერის წინაშე. ყველაზე მთავარი, კბილაშვილს არც თავისი ხარისხი და არც თავარი პროკურორობა არ ანთავისუფლებს იმისგან, რომ განთავისუფლებინა სრული იმისგან თავისუფლება მიეცა და სრული პასუხისმგებლობით აიღო თავის თავზე ბედუკაძის განთავისუფლება. მთავარი არის ის, უნდა ვიცოდეთ, რა არის მთავარი პრიორიტეტი ქართველი მენტალურად ძლიერი ადამიანისთვის. ბაქარს მივცეთ აზრის გამოთქმის საშუალება და მერე სხვებს დანარჩენს. ძირითადად ჩართულია კი. ძირითადად ვეთანხმები, რა თქმა უნდა, გამოთქმულ მოსაზრებებს. ბუნებრივია, ჩვენი კანონმდებლობა გარკვეულწილად იძლეოდა იმის საშუალებას, რომ ფორმალურად რაღაც ლავირება მომხდარიყო და მივსულიყავით იმ შედეგამდე, რაც მივიღეთ. თუმცა პიროვნულად მოქალაქეობრივი გადმოსახედიდან
პასუხისგებლობისგან სრულად გათავისუფლებას ამ პირის და ასე ვთქვათ საპროცესო შეთანხმების გამოყენებას იმ სხვა 16 პირთან მიმართებაში მეც რა თქმა უნდა არ ვეთანხმები და ნუ ბუნებრივია. გამოსავალს რაში ხედავთ ზოგადად? პირველ რიგში ალბათ დასახვეწი არის ჩვენი კანონმდებლობა, გამოვლინდა ამ შემთხვევიდან რომ გვაქვს განსახვეწიერებელი გარკვეული ცვლილებები, უფრო მკაცრად უნდა გაიწეროს საპროცესო შეთანხმების დადების შესაძლებლობები. რაც შეეხება ციხეში არსებულ სიტუაციას, დავეთანხმები აქაც ადრე გამოთქმულ მოსაზრებას, რომ სიტუაცია არ არის ისეთ მძიმე, როგორიც იყო, თქვათ იგივე გადატვირთულობასთან დაკავშირებით, მოპყრობასთან დაკავშირებით, სამედიცინო მომსახურებასთან დაკავშირებით, თუმცა პრობლემები მაინც რჩება და არის სერიოზული სამუშაო ჩასატარებელი იმისთვის, რომ მივიდეთ გარკვეულ სტანდარტამდე და ამისათვის რა თქმა უნდა ყველა უნდა ვიყოთ დიდი მადლობა. არის სხვა პრობლემები ახლა უკვე ციხეში, ცოტა სხვა სახის პრობლემები გამოჩნდა, რომელიც აქ არ არის ახლა განხილვის თემა ჩვენი, მაგრამ სამომავლოდ შეიძლება ამაზე დისკუსიები გამოვიდეს. აუცილებლად ამაზეც ვისაუბროთ. დიდი მადლობა. მე მგონი ჩვენ 1-2 წუთი გვაქვს, ასე რომ ბატონ ირაკლის და ქალბატონ ცირას სულ რაღაც ნახევარი სიტყვით, ნახევარი წუთი ჩამოვაყალიბოთ ჩემი მოსაზრება, თქვათ მიქაუტის საქმესთან დაკავშირებით. და რა თქმა უნდა, აქედან გავუკეთო ახალგაზრდა კაც ირაკლი ხარიბაშვილის მოწოდება საზოგადოებრივი ინიციატივების გაერთიანების სახელით, რომ თავისი უწყების საქმეა. ზუსტად სწორედ გეთახმებით ბატონ გიორგი, საზოგადოების ღირსების საქმეა, რომ გამოძებული იქნას ობიექტურად და ამაში უნდა გამოვიყენოთ პროკურატურის კანონმდებლობით გათვალისწინებული პრავომოცილება. ეს არის ევროპული, თქვათ, მიღებული პრაქტიკა და პირიქით ნაკლები პასუხისგებლობის ქვეშ იქნება თვითონ და უფრო კარგი იქნება თუ პროკურატურა ამას საზოგადოებას გამოყენებს. დიდი მადლობა, ქაბატონ ცირა. რეკომენდაციებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, საკანონმდებლო ხარვეზების გამოსწორების გარდა აუცილებელია რომ სამოქალაქო საზოგადოებამ გაგრძელოს აქტიურობა და კიდევ რეკომენდაცია თვითონ ხელისუფლების მიმართ იქნება ის რომ მათ აუცილებლად უნდა გაატარონ ნულოვანი ტოლერანტობის ან ნულოვანი თმენის პოლიტიკა ზოგადად წამებისა და არადამიანური მოპყრობის მიმართ. რაც აუცილებლად უნდა გამოიხატოს რა თქმა უნდა კონკრეტულ ქმედებებში. და ეს პირველ რიგში რა თქმა უნდა გულისხმობს ეფექტური გამოძიების წარმოებას და დანაშაულ პირების საკადრისა დასჯას, სამართლიანად დასჯას იმ ძიმე დანაშაულის სიმძიმის და მის ხასიათის გათვალისწინებით, რასაც გულისხმობს წამება, რომელიც არის რა თქმა უნდა ერთ-ერთი უმძიმესი და უსასტიკესი დანაშაული. დიდი მადლობა. თუ არის ზედა რიგში ვინმე მსურველი, მე შემიძლია ერთი წინადადებით. პირველ რიგში მე მინდა თქვა რომ ლადო ბედუკაძეს რო არ გამოეტანა ეს კადრები, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიქნებოდით ისევ და ისევ ოქტომბრამდე სიტუაცია რაც იყო შექმნილი, მასიური წამებები იქნებოდა ისევ შენარჩუნებული. რაც შეეხება დამნაშავეს, პირველ რიგში უნდა აგოს პასუხი ეგრეთ წოდებულმა საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა. დიდი მადლობა, გადაეცით მიკროფონი ქალბატონს დაუთმოთ თუ შეიძლება და მე თუ დამჩადრო თქვენს აუცილებლად მოგცემ სიტყვას ადგილიდან უბრალოდ. მოგესალმებით, როგორც ჩემთვის ცნობილია, დღესდღეობით აღარ ხდება წამება ციხეებში, მაგრამ თუ ახალი ხელისუფლების მართველობის პერიოდში მოხდება ასეთი ფაქტები, კარგად უნდა გქონდეთ გაანალიზებული, რომ არავინ აპატიებს, რადგანაც თუ გადავავლებთ წარსულს თვალს, უამრავი ადამიანი გამოვიდა თითქმის მთელი საქართველო პატიმრების დასაცავად. რადგან რა თქმა უნდა ისინი ჩვენი საზოგადოების ნაწილია და ადრე თუ გვიან აუცილებლად დაბრუნდებიან საზოგადოებაში და მადლობთ თქვენს გვერდზე ვის გადაეცის და უკვე მოგესალმებით ლაშა შუკაგძე მინდა გამოეხმაურო რამდენიმე თანამდებობის პირმა გააკეთა ასეთი განცხადება რომ აი ციხის კადრები როდესაც გავრცელდა მათმა არ იცოდნენ ამის შესახებ და ანუ პირველი იყო მინდა გაგარკვიოთ რომ ნებისმიერი ყველა ციხე დაწესებულება რომელიც იყო აღჭურულია სათვალთვალო კამერით სას ფიქსირდებოდა ყოველივე მოქმედება. გარდა ამისა, თვითონ პრეზიდენტსაც არაერთხელ მიმართეთ ამის შესახებ და არანაირი რეაგირება არც ახალგაზრდა იურისტებიდან, არც საზოგადოების დამცველისგან არ ყოფილა. კარგით, მადლობთ. შეიძლება უნდა გავწერო. კი, მოკლე პასუხი უნდა გასცეთ, რახან თქვენს მიმართ იყო ბრალდება. საზოგადო განცხადება ეს ძალიან კონკრეტულად უნდა მოგმართოთ და უნდა ვთქვათ კონკრეტული ფაქტის შესახებ და მე მახსოვს, როდესაც ქსნის ციხიდან მოიწერეს პატიმრებმა წამების თაობაზე, ჩვენ აქციას კი გავაკეთეთ ქსნის ციხეზე და შესაძლოა 5 ადამიანი იდგა იმ აქციაზე და რაღაც არც თქვენ და არც ბევრი ადამიანი, ვინც ეხა წამებაზე საუბრობს, არ მახსოვს იმ აქციაზე. კარგით, დიდი მადლობა. ეს ის თემაა, სადაც მე დარწმუნებული ვარ, რომ შეიძლება კიდევ 1 საათი აქტიურად ვისაუბროთ. ძალიან დიდი მადლობა ყველას იმისათვის, რომ მიიღეთ ამ გადაცემაში მონაწილეობა და გამოთქვით მე იმედი მაქვს, რომ ყველას მაინც ჰქონდათ საშუალება გამოგეთქვათ თქვენი აზრი. ჩვენი გადაცემის დრო კი ამოიწურა. მე მომავალ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით. მანამდე იაქტიურეთ, გამოგვიგზავნეთ თქვენთვის მნიშვნელოვანი და აქტუალური თემები, რომელიც გინდათ, რომ შემდეგ გადაცემებში განვიხილოთ. Facebook-ის გვერდზე ან ელექტრონულ მისამართზე საჯარო პოლიტიკა GPBG და დაგვიკავშირდით ტელეფონის ნომერზე 2-409-55. ერთად ვიკამათოთ, ვიმსჯელოთ და გავაანალიზოთ ის, რაც დღეს საჯაროდ ხდება. ნახვამდის.